Toda cara! Cara toda! Камоди! Სწორედ ამ შეძახილებითა და ჟესტებით 92 წლის ბებო ცდილობს, რომ ძღოლებს მობილიზება გაუკეთოს. პატრული ინსპექტორის როლი მას შემდეგ მოირგო, რაც გზების სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო მანქანებს სიარული უმეტესად ბარათაშვილის ქუჩის გავლით უწევთ. სწორედ ამიტომ მოძრაობა გადატვირთულია. ძღოლებს შექმნიათ ცხობი. ხო, აქ რა იყო, მეუცხარით, ასე იყო თქვა. მე რა მოხდარ, მეუცხარი. აქ უნდა იდგეს პოლიცია, მეუცხარი. აქ ნამდვილად პოლიცია უნდა იყოს, მთელი ქუთაისის მანქანები და გარეგანს ქალაქგარეთ მანქანები დადიან. ხო და იგი რაც ხაქვიან, მერეც ისე მადლობას ქემიხდიან, მე იგენი მილიციის მუშაკა. მე დავდექი ცოტათ გამიწინა ამღლიკა ქალიშვილი. რა ავადმყოფი ხარ, რომ მითხარ, რაც შვები მაგას ზედა ჩემო ვერ შეიძლება, არაფერი არ უჭირს მეუცხარი. ნუცა მაღლაფერიძეს უკვე ყველა იცნობს. ერთ კვირაზე მეტია სახლის აივნიდან მცხოლებს უსაფრთხო გადაადგილებაში ეხმარება. სურს, რომ ადამიანებს ავარიის შემთხვევები თავიდან არიდოს. როგორ ვარ ისევდა ხომოდის იქედან, მიახლოვდება მე. აი ასე ხელს რო უზამ, იმა უნდა გაჩერდეს, იმიტომ იქედა მანქანა მოდის. შე თუ ისე ჩქარა წამოდი და იგე ჩქარა უცვებ, აგერ შეეჯახება მანქანა. იქედაც ვაჩერებ. და იქეთ რომ ვაჩერებ, ამგეს უშობი. და ცოტა ჩქარა ვეუბნები, იმიტომ ძღოლები მეუბნებიან კიდო. და ჩქარებიო, ძალიან ნელა მოდიან, ბევრი რო არიან და ვეღარ გამოდიან. ცოტა ჩქარა. ნუცა ბებო ყველას უყვარს. ყველა თბილად ესალმება და კითხულობს. საქმეს დილიდანვე დაუღალავად იწყებს და მისი სამუშაო დღე ხშირად გვიან ღამემდე გრძელდება. დილას რო ვიზაკუსკებ, მერე ერთი იგი ჩავატარე მე. ერთი დგომა მაქანი ჩავატარე. აქაც მე მიყავდა სასაჭველოთ და ამგეც ახლა ვაჭრევყენ და ვანწყოვყენ და ცოტა ხნის მერე დავდგები. ხო, დავდგები, სკამისკამა ხაკეთ იქეთ და იგი. სახამოსაც გახართ ხოლმე. სახამოს, აბა რა დაწველი და წუხელი მაგალითად ძალიან გვიან დავამთავრე. აი რომ საათად დავამთავრე? ასე 10 საათი იყო კით ერთ-ერთ რო ნახევარ რო შევედი სახლში. ისეთი კარგაც მლოცავენ და ისეთი კარგი სიტყვას მკატრებენ ენითო უწერალი. მადლობა გეიხარა შენმა განძელმა, გეიხარე დიდე და ბებია შენი სანაგოგუები, ბავშვები, შვილები როყავენ მანქანას. დიდ მადლობას მეუბნება ყველა. რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია ახლახანს დაიწყო. ასე რომ ნუცა ბებოს კიდევ რამდენიმე თვე მოუწევს პატრული ინსპექტორის როლის შეთავსება. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის. ჩქარა! ყველა ეს ბებო გაიხარე!